მოგესალმებით, დღევანდელი გაკვეთილის თემა ენერგია და იმპულსი. Კონკრეტულად კი ელასტიურ, იგივე დრეკად დაჯახებებს განვიხილავთ. Უფრო სპეციფიურად, შევისწავლით თუ რა არის ელასტიური დაჯახება. Რატომაა იგი საინტერესო, როგორ გამოვიყენოთ ენერგიის და იმპულსის შენახვის კანონები ერთად ამოცანების ამოხსნისას. Ასევე განვიხილავთ რეალურ სიტუაციებს, სადაც ჩვენ ცოდნას განვამტკიცებთ და გამოვიყენებთ. Რა არის ელასტიური დაჯახება? Რატომაა იგი საინტერესო? Ჩვენ როგორც გახსოვთ, იმპულსის ეპიზოდებში, იმპულსთან დაკავშირებულ ეპიზოდებში განვიხილეთ დაჯახება, რომელიც იყო არადრეკადი. Როდესაც დაჯახების შედეგად ორი სხეული ერთმანეთს ასე ვთქვათ, ეჭიდებოდა და ერთად აგრძელებდნენ მოძრაობას, ხო? Ელასტიური დაჯახება არის ისეთი, როდესაც აბსოლუტურად დრეკადად ეჯახება ორი სხეული ერთმანეთს და მოდით ნახოთ ვიდეოზე რა ხდება ამ შემთხვევაში. Რამოდენიმე ბურთია ერთმანეთისევიდან დადებული და შეხედეთ სულ ზევით ამ სუბუქი ბურთი დაცემის შედეგად გაცილებით უფრო მაღლა ხდება ვიდრე მისი საწყისი სიმაღლე იყო. Ერთი შეხედვით შეიძლება მოგეჩვენოთ რომ ასეთი მოვლენა ეწინააღმდეგება ენერგიის შენახვის კანონს, ხო? Როგორ შეიძლება 1 მეტრიდან ჩამოაგდო ბურთი და ამავდროულად ის ახტეს თითქმის 10 მეტრზე. Ამიტომ ერთ-ერთი შემთხვევა, რასაც განვიხილავთ, ზუსტად ეს იქნება, რატო გვაქვს ჩვენ ასეთი სიტუაცია, როდესაც რამოდენიმე ბურთია ერთმანეთზე დადებული. Მოდით დასაწყისისთვის განვიხილოთ ზოგადი შემთხვევა. Ჩვენ ახლა გამოვიყვანთ აი ამ ზოგადი შემთხვევისთვის, თუ როგორ გამოთვალოთ სიჩქარეები და შემდეგ ამას გამოვიყენებთ უკვე. ამისათვის წარმოვიდგინოთ, ესე იგი, ერთი ობიექტი, მეორე ობიექტი, სხვადასხვა მასებით და მათ აქვთ რაღაც თავისი სიჩქარეები, ხო? Საწყისი ვთქვათ V1 და მასაც აქვს, მეორესაც აქვს თავისი სიჩქარე, საწყისი V2. Აი დაჯახების შემდეგ მათი სიჩქარეები, მოდი აღნიშნოთ V1 შტრიხით და V2 შტრიხით. Ეს სიჩქარეები განსხვავდება, ამიტომ ოდნავ მოუხერხებელი აღნიშნაა, შეიძლება დამაბნეველიც, მაგრამ რაღაცნაირად უნდა განვასხვაოთ ეს სიჩქარეები ერთმანეთისგან. არადრეკადი დაჯახებისას ეს ბურთები ერთმანეთთან, ასე ვთქვათ, ერთად აგრძელებდნენ მუშაობას და უნდა გვეპოვა ერთი სიჩქარე დაჯახების შემდეგ. აქ ჩვენ ორი უცნობი გვაქვს, ხო? ამიტომ ჩვენ თუ დავწერთ აქ იმპულსის შენახვის კანონს M1 V1, ხო? Საწყისი იმპულსი ამ ორივე ბურთის ანუ სისტემის პლუს M2 V2 უდრის M1 V1 შტრიხი პლუს M2 V2 შტრიხი. ჩვენ ხედავთ რომ აქ გვაქვს ორი უცნობი. Და აი ორ უცნობიან ერთგანტოლებას ცხადია ვერ ამოხსნით, ხო? Ანუ აქ ჩათვლილია რომ ჩვენ ვიცით საწყისის სიჩქარეები, ჩვენ ვიცით ეს საწყისი მასები და გვინდა გავიგოთ რა სიჩქარეებით იმოძრავებენ ისინი დაჯახების შემდეგ. Ანუ შესაბამისად მხოლოდ ეს ერთი განტოლება არაა საკმარისი. Საბედნიეროდ აი დრეკადი დაჯახების დროს არის მეორე ფუნდამენტური შენახვის კანონი, რომელიც მოქმედებს, თუ ეს აბსოლუტურად დრეკადი დაჯახებაა და ჩვენ ასეთ შემთხვევასაც განვიხილავთ, მაშინ კინეტიკური ენერგიაც ინახება. Და მაშინ ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ რომ M1 V1 კვადრატი ნახევარი პლუს M2 V2 კვადრატი ნახევარი უდრის M1 V1 შტრიხი კვადრატი ნახევარი პლუს შტრიხი კვადრატი ნახევარი, ხო? Ანუ ეს არის უკვე კინეტიკური ენერგიის შენახვის კანონი, საწყისი კინეტიკური ენერგია ორივესი უდრის საბოლოო კინეტიკურ ენერგიას. Პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ აქ ეს უკვე ასე ვთქვათ, კვადრატებშია და ცხადია, პირდაპირ თუ ეცდებით ამ სისტემის ამოხსნას, მაშინ ალბათ კვადრატულ განტოლებამდე მივალთ და კვადრატული განტოლების ამოხსნა არ არის მაინც და მაინც ასე ვთქვათ, სახალისო საქმე. ფიზიკაში ხშირად ცდილობენ და პოულობენ კიდეც აი რაღაც ცოტა უფრო გამარტივებულ გზებს, რათა ესეთი სიტუაცია უფრო მარტივად, ასე ვთქვათ, ამოხსნათ და გავაკეთოთ.
Modit pirul rikshi ai ac ore bizcadi ai guetseba, da chem de guge gadaut eram ore bizcareșe, magram ai ase tiragat scauge tot am gandole basco. Uradreba mi acțiet ras rogor gadaat gile bascaua geteb. Esegi, ac me dauzer, chem de gragatsas. M erti, chilepsi esegi, v erti, quadrati, minus v erti, strichi, quadrati, ho, cadmu uitanes, acet hares, udris, m ori, acuque v ori, strichi quadrati, minus v ori, quadrati. Ho, și am idilia matematicura ta se dau zerot. Anu, ești aris, ce ni erti gandoleba. Ahla modit, mscavsi, ragați ca o agetă tacați. Cad mă uit anot, dar mașina este ragați să-mi iurep. M erti, V erti minus V erti, strichi, udris, M ori, V ori, strichi, acați, minus V ori. Da, cu edit amur gandolebas, și gah se nept, Rom, matematicii se sebistana, pa ce înșe guzlia gantole bebit ca votert manece, te gauitualist in otro vierti, quadrati minus vierti strihi quadrati, išleba, șem de gnairat, esaris vierti minus vierti strihi, camraule buli vierti plus viert strih se ho. Și să vă misat, ce tu gau copt, amuriu esert manece, esma sebișe i guzeba, amas tu Dar mă uitgen tro daușalet, mașin am gago pișe de gata ce în cuceba asetica musahuleb. Vierti plus vierti strihi, udris viori strihi plus viori. Da, modit, acat gadava adgilot, ce urebi da turatova că te pamastalien, male mi uhtebite se egi vierti minus viori, Ho, viori gadmo uitane, udris, viori strichi, minus vierti strichi. Da, ai modi ahla dau pictet. Cioen, kamartive buligant oleba mi uiret, ai am kardak ne bișe degat, da, ahla ai am astawark me oregant olebas. Dor, es gatsi lebit martivi forma, uidre es quadrat ebi, da, cioen, ahla uke oregant oleba guax, romelit sașu alebas quadleus, rom amoxna tamorit suladistuis. Magram, ak mnishnveloani ragatsa, ra aris fizikuri azri v1 minus v2. Tu amaze daupikrtebit, es aris mati pardobiti sichkare. Da akedan saintereso ragats gamodis. Tu patara gardakvnas miwatsera ak, ai zustat akats minus v1 strichi minus v2 strichi. Kho aset cheileba chaizeros. Mashi ra gamodis rom, ai pardobiti sichkare turme nebismieri aseti dajakhebisas. Rați o igiver ceba und sapirispiro mimartulebit. Ho, rasici care ta zuahlov de bodnen, es orisheul iertmanet, ho, da jahe bișem de igivesici carit, und radkmaunda, da țil de bian. Ai să ti s-a interesat da zalien martiușe de gimiuiret, erti șeheul iertuli gantolebe bis, asetul cu at kardak nebidan, ta masa a cu tshadi pizicuri azri. Ai akedan gamum dinare. Cargi იქნება თუ თქვენ თვითონ ახლა უკვე ამოხსნით აი ამ ორი განტოლების სისტემას და საბოლოო სახით ჩვენ მივიღებთ აი ამ ორი განტოლების სისტემის ამოხსნის შედეგად ჩვენ მივიღებთ რომ პირველი სხეულის სიჩქარე დაჯახების შემდეგ გამოისახება ასეთი გამოსახულებით მეკითხოვეთ რომ თქვენ თვითონ გაგეკეთებინათ და ეს კარგი გავარჯიშება იქნება როგორც ფიზიკაში, ასევე მათემატიკაში. მაგრამ რა მივიღეთ ხა რა აზრი აქვს აი ამ გამოსახულებას და რატო რიცხვები არ ჩავსვი და კონკრეტული შემთხვევა არ განვიხილე დასაწყისისთვის, როგორც ვაკეთებთ ხოლმე. აი ასეთი გზით ზოგადი ამოხსნის მიღება არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო, იმიტომ რომ ეს საშუალებას გვაძლევს გავაანალიზოთ თუ რა ხდება დაჯახებების დროს. Modit წარმოვიდგინოთ, რომ ერთ-ერთი სხეული არის გაცილებით მეტი ვიდრე მეორე. Და ჩვენ განვიხილავთ კიდეც, მაგალითად, ეს არის რაღაც, ვთქვათ, 100 კილოგრამი და ეს არის რაღაც, ვთქვათ, 1 გრამი. Გაცილებით მეტია, ხო?
Modi ასევე წარმოვიდგინოთ, რომ ეს 1 გრამიანი სხეული იყო გაჩერებული თავიდან და ის დაეჯახა რაღაცა სიჩქარით, ხო? Აი, რა სიჩქარე ექნება შემდეგ აი ამ სხეულს. Ესე იგი, თუ აი ამას გავიაზრებთ და ჩვენ, ესე იგი, მაშინ V1 გახდება დააკვირდით 0, მაშინ აი ამ განტოლებაში შეხედეთ V1 გახდება 0, M2 არის გაცილებით დიდი ვიდრე M1, მაგრამ აი აქაც მოდი ასეთი რაღაც გავაკეთოთ, გაცილებით დიდია ვიდრე M1 და აი ამასთან შედარებით ჩვენ შეგვიძლია M1 ვუგულველყოთ, ხო? Ანუ აი აქ 100 ჩავწერთ თუ 100.001 დიდი სხვაობა არ არის. Შესაბამისად, ვიღებთ მაშინ ესეთ გამოსახულებას, რომ V1 შტრიხი იქნება, შეხედეთ ეს 0 გახდა. M2 გამრავლებული 2 V2-ზე შეფარდებული M2-თან. Ანუ M1 უგულველყო. Მასები შეიგვეცება და ესეთ შემთხვევაშიც კი, როდესაც ძალიან დიდი მასა ეჯახება ძალიან პატარას, ხო, რომელიც თავიდან გაჩერებული იყო. გამოდის, რომ სიჩქარე ორჯერ უფრო მეტი იქნება დაახლოებით. თქვენ შეგიძლიათ ასე ვთქვათ, აი ამ ზოგად გამოსახულებაში სხვადასხვა სიტუაციები ჩასვათ და გაანალიზოთ უკვე. ჩვენ კი რა თქმა უნდა, ისევე ჩვენი გამოსახულების დახმარებით ვეცდებით აი საინტერესო სიტუაცია გავაანალიზოთ ბურთების დაცემასთან დაკავშირებით. Მოდით გავეცნოთ ამოცანის პირობას. Ესე იგი, წარმოვიდგინოთ, რომ სიმარტივისთვის, ანუ იქ სამი ბურთი იყო ვიდეოში, წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ შემთხვევაში არის ორი ბურთი, 1 მეტრი სიმაღლიდან ვაგდებთ, 1 კილოგრამიანი და 10 გრამიანი ერთმანეთის ზევით, ხო? აბსოლუტურად რეკადი დაჯახება და რა სიმაღლეზე ახდება ეს 10 გრამიანი ბურთი. განვიხილოთ ეს სიტუაცია ასევე დაფასთან. ახლა ჩვენ უკვე კონკრეტული რიცხვები გვაქვს. Ესეთ პატარა დიაგრამა შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ ეს ორი ბურთი, ესე იგი, საწყისი აი აქედან ვარდება, 1 მეტრიდან ჩამოვარდება და შემდეგ უკვე აი აქ ეს ბურთი ხტება, როგორც თქვენ ნახეთ, გაცილებით უფრო ზევით. ხო? ნახოთ, რა ხდება ამ სიტუაციაში. პირველ რიგში წარმოვიდგინოთ, რომ დაცემის დროს, 1 მეტრის დაცემის დროს, ორივეს აქვს ერთნაირი სიჩქარე, ხო? დაახლოებით, ან უგულველყოფთ, რომ ამ ბურთს აქვს თავისი, რა თქმა უნდა, სიმაღლე, სიმარტივისთვის. ესე იგი, თუ ერთი და იგივე სიჩქარე აქვთ, აი ეს ჯერ, რა თქმა უნდა, დაეცემა ეს დიდი ბურთი, ხო? დაცემის შემდეგ დიდი ბურთის სიჩქარე მიმართული არის ზევით, ხოლო პატარა ბურთის სიჩქარე, აი აქ ამას წარმოგიდგენთ, ასე ვთქვათ, გადიდებულად, ხო? იმ მომენტს, როდესაც პირველი დაეცა და მეორე ბურთიც ზევიდან ეცემა, ხო? მეორე ბურთის სიჩქარე კი მიმართული არის ქვევით. და ჩვენ გვაქვს აი ამ ზოგად შემთხვევაში ასეთი ტიპის სიტუაცია, როდესაც საპირისპირო მიმართულებით არის სიჩქარეები, ხო? სიჩქარის საპირისპირო მიმართულება ნიშნავს, რომ საპირისპირო ნიშნებიც ექნება თმათ. მოდი, რადგან ჩვენ ვიცით და ნახეთ ვიდეოში, რომ ეს ბურთი საბოლოო ჯამში ზევით ხტება, ჩვენ ზევით მივმართოთ ჩვენი დადებითი მიმართულების ღერძი და აქედან გამომდინარე ჩავსვათ უკვე აი ამ ზოგად გამოსახულებაში, თუ რა სიჩქარე ექნება ამას დაცემის შემდეგ. შემდეგ გამოთვალოთ თვითონ ეს სიჩქარეები, რა თქმა უნდა, სიმაღლე თუ ვიცით, ამ სიჩქარის გამოთვლაც შეგვეძლება. ჩავსვათ, ესე იგი, ჩვენ გვაინტერესებს, ესე იგი, ეს პატარა ბურთი რო დაეცა, თუ მისი საწყისი სიჩქარე იყო V1, ანუ ქვევით მიმართული, რა სიჩქარით დაიწყებს ზევით მოძრაობას, ხო? ანუ წერთ, ესე იგი, V1 პრაიმი, V1 შტრიხი გვაინტერესებს, ხო? ესე იგი, აქ მასებს დავტოვებ ჯერჯერობით და მერე გეტყვით რატომაც. ესე იგი, საწყისი სიჩქარე იყო, აქ ყურადღება მიაქციეთ, V1 ქვევით იყო, ანუ მინუსით უნდა იყოს ეს, ანუ მინუს M1 V1 პლუს M2, უკვე დიდი ბურთის სიჩქარე და აქ რა ხდება ახლა? მინუს V1 არის იგივე პლუს V2, ხო? იმიტომ ერთი და იგივე სიჩქარეები, ანუ V1 ამ შემთხვევაში ჩვენ ვთქვით, რომ ერთი და იგივე სიჩქარით ეცემა, ხო? აქ რო ჩამოვლენ, ანუ V1 ჩვენ შემთხვევაში უდრის V2-ს და უდრის V. მოდი V-თი აღვნიშნოთ ეგ. მაშინ აქ გამოგვივარა M2 გამრავლებული 2 V მინუს მინუს V, ხო? და შეფარდებული M1 პლუს M2-თან. გადავწეროთ ხა, გავამარტიოთ ეს
რას მივიღებთ? ესე იგი minus m1v plus m2 გამრავლებული 3v-ზე გაყოფილი m1 plus m2-ზე. Მოდით მე სპეციალურად არ ჩავსვი აქ თავიდან ვერ რიცხვები და კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ ეგ ყოველთვის კარგი იდეაა რომ არ ჩავსვათ რიცხვები. Შევადაროთ მოდით ხა ეს მასები ხო? 1 არის 1 კილოგრამი. ესე იგი ჩვენი მეორე დიდი ბურთის მასა არის 1 კილოგრამი, ხოლო მეორესი არის 10 გრამი, რაც არის 0.01 კილოგრამი. ანუ 100-ჯერ უფრო ნაკლებია, ხო? აქაც მოდი მაგ მიდგომას გავაკეთებ. აი 100-ჯერ უფრო ნაკლები მასას, ხო, ანუ აი ამ M1-ს ჩავთვლი იმდენად მცირეს, რომ აქ უკვე აღარ მიუწე. რომც მიუწეროთ, გამოა 1.01, ხო? Შესაბამისად, აი აქაც M1-ი, რადგან 001-ია, ხო, აი ამ ნაწილს ვუგულველყოფ ამასთან შედარებით. Და მაშინ, რა თქმა უნდა, ეს დაახლოებითი შედეგია. იდეალურ შემთხვევაში მივიღეთ, თუ გაცილებით დიდი მასა იქნებოდა, რომ ეს სიჩქარე გამოდის უბრალოდ აი ეს მასები უკვე შეგვეკოცება მაშინ 3v. აი ესეთ საინტერესო შედეგი მივიღეთ. Ანუ თუ ესე იგი, დაცემის დროს ამ ბურთს ჰქონდა რაღაცა სიჩქარე v, ზევით დაიწყებს გასამაგებული სიჩქარით მოძრაობას. ხო? მოდი ახლა ასევე რიცხვების გარეშე მე თქვენ გიწევთ რეკომენდაციას რომ ზუსტი რიცხვი მიიღოთ, რა თქმა უნდა, ის ამაზე ნაკლები იქნება, მაგრამ არც თუ ბევრად ნაკლები. ეხლა მოდი დავფიქრდეთ, სიჩქარე, როდესაც ხეულს ზევით ვისვრით, ხო? 3-ჯერ უფრო მეტი თუა, რამდენჯერ უფრო მაღლა ახტება ეს ხეული ვიდრე საწყისი სიმაღლე იყო მისი, ხო? აქ მოდი ენერგიის შენახვის კანონით ვიხემძღვანელოთ. ჩვენ ვიცით, რომ როდესაც ხეულს ვაგდებ ზევით რაღაცა სიჩქარით, მას საწყის ენერგია აქვს კინეტიკური, ანუ mv კვადრატი მეორედი, და შემდეგ სულ ზევით რო ავადა გაჩერდება, კინეტიკური გახდება 0 და ეს გადაიქცევა პოტენციურ ენერგიად, ხო? და აი აქ მოდით, ესე იგი, მასებს აღარ ქონია მნიშვნელობა, შეიგვეცა, მაგრამ ყურადღება მიაქციეთ, რომ ეს სიმაღლე დამოკიდებული არის სიჩქარის კვადრატზე, ხო? და ჩვენ ვიცით, რომ ესე იგი, თუ სიჩქარე გაიზარდა 3-ჯერ და ეს, რა თქმა უნდა, 2-ანიც და ჟიც არის მუდმივები, მაშინ გამოვა, რომ სიმაღლე გაიზრდება 3 კვადრატჯერ, ხო? ანუ 9-ჯერ. და თუ ჩვენ ეს 1 მეტრიდან ჩამოვაგდეთ, მაშინ ეს ახტება აი ამ იდეალურ შემთხვევაში, კი? ჩვენი გამარტივებები გავაკეთეთ, მაგრამ ახტება 9-ჯერ უფრო მაღლა, ანუ 9 მეტრზე, ხო, დაახლოებით. და ამრიგად ჩვენ აი ამ ზოგადი გამოსახულებების ანალიზის საფუძველზე მივიღეთ საკმაოდ კარგი მიახლოებითი პასუხი ამ ამოცანაზე და თუ გაიხსენებთ რა პასუხი იყო ვიდეოში, იქ დაახლოებით 8 მეტრზე ახტა ეს ბურთი, ხო, ჩამოგდების შედეგად. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად დრეკადი დაჯახება ბუნებაში არ არსებობს და ნაწილი ენერგიის ყოველთვის იკარგება, ეგ ერთი, და მეორეც მეორე დაშვება, რაც ჩვენ გავაკეთეთ, იყო ის, რომ ეს ბურთების ერთი ბურთი ჩავთვალეთ გაცილებით, ანუ გაცილებით უფრო მეტი მასის მქონე, ვიდრე მეორე. როდესაც სინამდვილეში მასების სხვაობა იყო საკმაოდ დიდი, მაინც, რა თქმა უნდა, 100-ჯერ მეტი იყო ერთი ბურთის მასა. და მივიღეთ რეალისტური პასუხი აი ესეთ სიტუაციაზე. და ბოლოს, დღევანდელი გაკვეთილის განმავლობაში შეგახსენებთ, რომ ჩვენ გავიარეთ, თუ რა არის ელასტიური დაჯახება, ანუ როდესაც კინეტიკური ენერგიაც და იმპულსიც ინახება ორივე. ასევე გამოვიყენეთ ენერგიის და იმპულსის შენახვის კანონები ამოცანის ამოსახსნელად, მივიღეთ ზოგადი გამოსახულება, რომელიც გამოგვადგება და განვიხილეთ რეალური სიტუაცია, სადაც ჩვენი ცოდნა განვიმტკიცეთ და გამოვიყენეთ. ამით დღევანდელი გაკვეთილი დამთავრებულია. Დროებით მომავალ შეხვედრამდე.